შვიდობა, მეგობრებო, ყველას. ხა, დღეს ყველას უნდა კითხოთ, ვის აინტერესებს დაესწროს ლექციას ქართულ ანბანთან დაკავშირებით. Amazon ce are hot dress cold lives. Radgan. Sertet azrzi arava ramden skin de tastreba. Da, sajero biblioteca uri otahiax, ertim cire da erti didin, nu gacni, a hot urmuzati ca si შეგრო და სხვა ოთახს მოგცემენ თუ უფრო ცოტა სხვა ოთახს ან უფრო მეტი უფრო სხვა ოთახს. ახლა რა მაინტერესებს იცი თქვენ თუ გსურთ დასწრება ლექციაზე. Არც ვიცი საიდან დავიწყო, მოკლედ მოდი ესე ვიტყვი რა. Ვისაც გსურთ დაესწროთ ლექციას ქართულ ანბანთან დაკავშირებით, მომწერეთ პირადში ლექცია პლუს. Da, vinți dar ți une buli ara hart mohoalțoara, ubralăt lecția momțeret. Da, icve romiați erot dreți, romeli drei, dar romeli sati, icne mă tcuentu sa surueli, amis mihăduit, icne bragați nairat, ceva geamă, uite-o, sageră biblioteca, ci deba monațeme, biro, miuțero, zustat, ramdeni, adamian, icneba, da, hloibit, romeli dristuș, dar romeli satistuș. Văd ieșla mei am videos gavuș web. Ertic uira dauelo de bip asupeps. Da, ertic uiris șemdec. Veți te birom davjavș no otahi sajaro bibliotecaș. Ha. Es video aris holot imat tuis vinsat a intereseps cartuli anbani da vins mușaops cartuli anbanit. Vinc picrops rom es lecția aucilebelia rom chuen ertmanets gavuzia rot chueni mosazrebebi kartul anbandan dakavshirebit shevitanot chueni tsvlili imashi rom ragatsnairat chamoqalibdes es kartuli anbani ari svadesva versiebi ganvikhilot es versiebi zogiets kidev tavisi versia aks moitanos es tavisi versia da ase shemdeg megobrebo nebismier adamians sheuzlia tavisi versit movides da gauziarot megobrebs es video tu იცით პირები რომლებიც დაინტერესებული არიან ქართული ანბანით და რომლებიც მუშაობენ ქართული ანბანით. ახლა მართალი გითხრათ ძალიან ბევრი მეცნიერი რომელიც უკვე ამ საკითხით არის დაკავებული ის არ გამოგვეხმაურება და მართალიც გითხრათ შეიძლება ხელიც კი შეგუშალოს იმიტომ რომ ისინი თავისი ინტერესებით არიან, ისინი თავისი ნაშრომებით არიან და არ სულთ ესეთი ახალახალი პირებთან ურთიერთობა აი ამ ხრივ, მაგრამ ეგ სულაც არნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ უნდა ვისაუბროთ ქართულ ანბანზე. Როგორც ხედავთ, ქართული ანბანი იდევნება სხვადასხვა უცნაურ პირთაგან, რომლებიც ხელის შეშლას ცდილობენ. Îm chiar rom es araris, n-am duli anbani, zragat schwaganaris, zragat sa haershia, da is haershi, gerarunda condes chelat. Este cam an absurd scuipa bian, zragat sa rom tu me chuen rom saubari bicit. Ragit chelat. Ისინი în rasa zgulis, cum am benari savara, au dat ისევ ღერძის გადმოხრა, რაც ასევე კატასტროფებს გამოიწვევს იმ ხალხისთვის, რომელსაც უკვე აწყობილი აქვს ბიზნესი, ამა თუ იმ კუნძულზე და ამა თუ იმ ადგილზე, სადაც ეს წყალი კვლავ დაფარავს ამ ადგილებს. Ამიტომ მე სულ არ მაინტერესებს მაგათი ბიზნესები და აწყობილი ამბები, ცუდი მოხდება თუ კარგი მოხდება, ყველაფერი უნდა გაიმართოს, როგორც ღერძი. Ისევე ენა და ისევე სიტყვა. Თამარ გილოსავ გაზაფხულის ბუნიაობას და ახალ წელს. Ოი, ხო მოგილოსეთ მეგობრებო. Დიდი მადლობა ხათუნა. Ვინც არიცით, დღეს არის მართლა ახალი წელი, ანუ დღეს დაიწყო ახალი წელი, დღეს დილით 4 საათზე. Და ეს იმას ნიშნავს, რომ
იწყება ახალი ციკლი, თანაც ახალმთვარეობა თუ არ ვწდები, სავსე მთვარეობა არის თევზებში. გრძელდება 2034 წლამდე ეს ციკლი, ეხა რაც დაიწყო და საინტერესო ციკლი იქნება რა, გამოფხიზლების ციკლი იქნება. Ადამიანები გამოფხიზლდებიან, ბევრი რამე შეიცვლება, ერთმანეთს ჯგუფებად დაიყოფიან, ჯგუფები ერთმანეთს აუხსნიან და უკვე გამოსვლის პერიოდი იქნება, მეგობრებო, ეს რამდენი წელი, ალბათ 10 წელი, 34-მდე, ხო, ეს 10 წელი იქნება გამოსვლის, სიტყვის გამოსვლის პერიოდი, როცა ადამიანები კი აღარ აზიან სიტყვას, არამედ პირიქით გამოსცემენ და ერთმანეთს უზიარებენ. არ იცი ვინ არიან, ყველგან ყავთ ხალხი. იცი რა არის, ყველგან ყავთ ხალხი ეს გასაგები, იმიტომ რომ ეხა ვიღაცამ დამიკომენტარა, რომ ანუ რაღაცნაირად ცდილობენ, რომ იმას აკნან რა, ჩემი მოტივაცია ესე ჩაახშონ, მაგას ვერ მიაღწევენ ეგენი, მაგრამ საქმე რაშია, იცი, ესე იგი ვიღაცეები, რომელიც სახელ და გვარიც არა და არც სურათი აქვთ დადებული, ცდილობენ რომ დაწერონ ჩემს ფეისბუქ გვერდზე რაღაცა ისეთი კომენტარები, რომ შენ რა მიგიგავს ქართველის და შენ რა ქართველი ხარ და გერმანელებს ამრავლებ და რაღაცა ესეთი რაღაცეები რა, მეგობრებო, ძალიან ინტრიგული, ინტრიგნული ისენი არის წერილები და ანუ მე მაგ ეგეთ რაღაცებს ყურადღებას არ ვაქცევ, იმიტომ რომ რაც უფრო ყურადღებას მიაქცევ, მით უფრო მიიქცევენ ყურადღებას და დროს დაგაკარგვინებენ და ეხლა ნათელი თვალი იმას ხედავს, ვინ არის ქართველი და ვინ არა და ამაზე მე თავის დაცვას არ დავიწყებ, ვინ ვარ და ვინ არ ვარ რა და ამიტომ აგერ საჯარო რეესტრიც არსებობს, ნებისმიერ ადამიანს თუ ვინმე ეჭვი ეპარება, შეუძლია მივიდეს, გადაამოწმოს ვინ ვარ, ხო, გარ გადაკეთებულო. Gvar gadaketebulo ki ara meuglis gvari miwiqe da chemi gvari rats mak is kargat itsis sajaro reestro. Amitom qvelam tavis gvars mikhedos ra da qvelam tavis tsarmoshobas mikhedos da kartvelobas kartvelobas ro etenebian tavianti religia tu rats aris tsarmoshoba გამჟღავნენ და აღიარონ მაგ დებილებმა, მაგათმა. მაინც მაინც უნდა მიმაყენებინონ შეურაცხყოფა ესეთმა არასერიოზულმა ტიპებმა, როგორებიც არიან დაქირავებული ტროლები. ხო და რაც შეეხება ეხლა ქართულ ანბანს, ეს ყველამ ვიცით, რომ ქართული ანბანი არის ჩვენი უნიკალური ანბანი, რომ ამ ანბანით ანუ უმაღლესი დონის მაგებიც კი ამ ანბანით სარგებლობდნენ. ერთ-ერთი ასეთი იყო გურჯიევი, რომელსაც ეშინოდა სტალინს და შევარდნაძეს მეთქი იმას ჰიტლერსაც კი და როდესაც გურჯიევი დაიღუპა, ასეთი რაღაც განაცხადეს ორივემ, რომ ახლა არავის აღარ შეგვეშინდებაო. ანუ წარმოიდგინეთ რამხელა დონის მაგი იყო გურჯიევი, არ ერეოდა პოლიტიკაში, მაგრამ ყველას ეშინოდა მისი. ხო და რატომ იცით? იმიტომ რომ თავისუფალი იყო გურჯიევი და მისი წარმოშობას კიდე ვერავინ ვერ იგებს, სადაური იყო, როგორი იყო და ქართველი იყო თუ არ იყო, თუ მოკლედ არ არის საინტერესო ვინ იყო და რა იყო, მაგრამ თავარი ის არის, რომ ვინც მაგია, მეგობრებო, აი მაგები, ხო, უმაღლესი დონის მაგებია, როგორებიც არიგებდნენ ჰიტლერს, სტალინი თვითონ იყო უმაღლესი დონის მაგი, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც დამარცხდა, იმიტომ რომ მასონებს ვერ დაუძრა ხელიდან მასონებს, იმიტომ რომ მასაც ჰქონდა თავისი სისუსტეები და არ იყო გამჭვირვალე. და ასევე როგორც ზვიად გამსახურდია, ასევე როგორც სხვა ადამიანები, რომლებიც მოკლეს, ასევე ის პირები, რომლებიც მოიშორეს თავიდან და ვინდა გითხრათ, რომ ვისაც ადამიანს თავიდან იშორებენ, ესე იგი ის არ არის გამჭვირვალე. თამარ, გამარჯობა, დამიხო. კასტანედას მაგარი ყოფილა, ავად გადაიქცა. გურჯიევი, როგორც ვიცი, ბერძნები არიან. ხო, ნუ რაღაც სხვადასხვა წარმომადგენელი იყო, მისი ბაბუა სხვა იყო, დედა სხვა იყო. მეგონი დედა ყავდა ქართველი,
ქართულთან რო ქონდა შეხება, ეგ ვიცი, ანუ ქართული ანბანით მუშაობდა და იკვლევდა ყველაფერს და მას თავისი საინტერესო მეთოდები ჰქონდა, როგორ დაარღვიოს ის დოგმები, რაც თქვათ დღემდე ჩაგვიდეს ტვინში და დაგვბლოკეს თავისუფლებისგან. ხო და რომ იცოდეთ ის სერიოზული მაგები საერთოდაც არ ყვირიან, რომ მაგი ვარო და ეს ვარო და ის ვარო, მართალი გითხრათ. ისინი ძალიან თავდაბლურად ჩვეულებრივად ცხოვრობენ, შეიძლება მათ ხოვრადაც კი მოგევლინონ. ანუ იცოდეთ, რომ ანუ მაგი, რომელიც მართლა ჭეშმარიტად ღვთის მსახურია, ანუ მაგები ახლა მოგვებთან ქრისტესაც ჰქონდა ურთიერთობა და ასე მოუწოდებდა, რომ მოგნო წავიდეთ და მივხედოთ ხალხსო და თუ ქრისტეს მოგვებთან, ანუ მაგებთან ჰქონდა ურთიერთობა, ესე იგი ისინი სულაც არ არიან ესეთი ხალხი, რომ არ იყვნენ ქრისტესთან ახლოს. მაგები, რომლებიც თავისი ნებით კი არ დადიან არამედ ღვთის ნებით და იქ ნუ რაღაცა შემთხვევაში ერევიან ხოლმე, ისინი სულაც არ არიან ცუდები ჩვენთვის. ზვიადი კაი კაცი იყო, ზვიადი კი კაი კაცი იყო, მაგრამ როგორც ჩანს, მან თავისი გამჭვირვალეობა დაკარგა და ნებართვა მიიღო იმ სულთაგან, რომელთაც აქვთ ვიღაცის მოკვლის უფლება. აი ახლა გეტყვით რა, ერთ კანონზომიერებას, ამ სამყაროსეულ კანონზომიერებას გაგიმხელთ. როდესაც ადამიანს კლავენ, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ადამიანზე ჰქონდა თხელი ვიღაც ვიღაცეებს. ანუ ნახე, შენ თუ სუფთა ხარ, ღვთისნების გარეშე საერთოდ არაფერი ხდება. აი შენ თუ სუფთა ხარ, ვერავინ დაგადებს ხელს, რატო იცით, არ ექნებათ ძალა უფლება შენზე. თუ კი შენ რამეში არ ახარ გამჭვირვალე, ანუ სადღაც გააქვს რაღაცა ჩადენილი, ხო? ამ შემთხვევაში ნებისმიერ ბოროტსულ შეუძლია წაიყვანოს და წაიღოს, ანუ გაგიყვანოს ამ სამყაროდან. იმიტომ რომ როგორც გითხარით მეგობრებო, თუ ღმერთისგან ნებართვა არ მიიღეს, ანუ ღმერთსთან თუ ნებართვა ვერ მოიპოვეს ბოროტმა სულებმა, ვერ გააცლიან ღმერთს შენ თავს. ამიტომ ღვთისმსახურები არიან ისინი, ვინც აი ქრისტე როგორც აკეთებს, იყოს ნება შენიო, ამაც შორეო, ამაც ილეო, ეს სასმისიო, თუ შეიძლებაო და თუ არაო, იყოს ნება შენიო, ხდები? აი ესეთი ხალხი სჭირდება ღმერთს, რომელიც ნებით ივლის უფლის ნებით და არა თავისი ნებით. და როდესაც შენ მაგალითად შენი ნებით რაღაცას იწყებ, ხო, ამ შემთხვევაში შენ ცოდავ, ანუ აცდენილი ხარ გზას. თუ კი შენ აცდენილი ხარ გზას, უკვე ნებისმიერ ბოროტსულს, რომელსაც შენი განადგურება სურს, აქვს უფლება მოპოვებული ღმერთთან, რომ შენ გაგიყვანოს, თუ კი აღარ სჭირდები მას, ხვდები? ამიტომ ნათელი სულები და სინათლის მჭერები, ესე დაერქვათ რაღაც სფეროში მათ, რომლებიც სინათლეს აფრქვევენ და გამოაქვთ სიმართლე და ჭეშმარიტება გარეთ, ეს ადამიანები უნდა იყვნენ ანუ რაც შეიძლება გამჭვირვალენი, რომ მათზე ვერც ერთ ბოროტ ძალას ვერ ქონდეს ძალა უფლება მოპოვებული, რომ ის მოკლას ან გაიყვანოს. აი ქაჯების აღებას, ქაჯეთის ციხის აღებას ესე ხდება, რომ უნდა გაუჩინარდეო ეტყვის, ხო? უჩინარი უნდა იყო და უჩინარი რო იყო, ეს განა ფიზიკური უჩინარობაზე არის საკითხი. აქ არის იმაზე საკითხი, რომ შენ არანაირი ლაქას ვერ გიპოვიან, რომ რამენაირად მოგდონ შარი, რომ აი ეს ადამიანი ესა აქვს გაკეთებული და ეხა ჩვენ გჭირდება მისი სულის გაყვანა. ბერმა გაბრიელმა იცოდა, რომ მოკლავდნენ და ტიროდა. ვერი გაბრიელი ასეთ რაღაცას ამბობდა: მე თუ არ გავედიო, ანტიქრისტეს მოსვლას ვუშლი ხელსო. და მიზანი იყო ის, რომ ანტიქრისტე უნდა მოვიდეს და მეორედ მოსვლა უნდა მოხდეს, რა. და ამიტომ მან თავისი გადაწყვეტილებით, ხო, მიიღო ის გადაწყვეტილება, რომ გავიდეს. თორე ბერ გაბრიელს ახლა რა მოკლავ და მე რა ვიცი, ახლა ისეთ რაღაცებს ყვებიან, რომ
angelozeb să așeane bine bude, tău își eclesia. Dar să facă câte în pexu care mă urcind, anu, mă magis am gelor pexu care mă urcind. Ubrat tău își gădat scutile, bai coron gavida, am tchaur bine gavida, rada. Aseti halchis irde pa saertot chmerz, chmertis anu Christes chedre biarian soret camciroale halchi. Gamciurile biarian, este amiane biromle, matskia ara usumtlad ucodele biarian, arian, tchorbeși, arăscați romar sodes la schonde, anu, codvili, kișele, baiho, odeshat, copili, magram, ganicminde, hdebi, anu, ganicminde, dașen agarușe, pșet, domeps, ridic, ganic, ganicminde, dar tu, gamciurile, harta, agar, harta, iserom, scoat, ai, șen ușe, pi, erti, da, igioșe, domeps, iseu, da, iseu, ai, magaldeț. Arse vom să se tii, codua, sidzua, ho, nu, mama ca se bisum raula sopa, midis se eclesia și da, amas, sam vodel obec helsuc, hopsrom, imedza o sam gacmara, sul gamude me bita. Ese da mi-a nivela sus organic vindeba, imitoro, tu, șen, ești helceabare, axareba, miolit, mesam da sumudam gamude me bita, abare, veti de ghio, axarebas, ese ghișen veriț vindebi. Akidan gamomdinare, kideoc kheli aqt shenze borot surlebs. Zviadi sikvilze vambob berma. A zviadi zviadi rogorc vitsi ar midioda ber Gabrieltan khosia. Anu ramden jerme daibara da ar mivida. Zviadi martali kitkhe kha zviadi shelva kark sakmebs emsakhureboda, magram mis pironul tvisebs ro uqureb anu mis saubarshi mis ksevebshi. Ძალიან დიდი დიქტატორი, დიქტატორული თვითონ თავის ნებაკაცი იყო რა და როდესაც შენი ნებაკაცი ხარ, ღმერთის ნებაზე არ დადიხარ. Ხო და იმას რა თქმა უნდა თავისი იდეოლოგიები ქონდა და რა თქმა უნდა თავისი აზრები რომ აი ესე გავამარჯვებინებ საქართველოს ესე, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ არაფერს უაში არ ვართ. Აი ეს ძალაუფლება არის რა. Ძალაუფლება, ძალაუფლებაზე მონადირე ხალხი გინდა დაფარულში თუ გინდა გამჟღავნებულში, როგორიც არიან ჰიტლერი, სტალინი, სააკაშვილი, თუნდაც ზვიადი, თუნდაც ილია, ხო? Ეგეთი ხალხი არიან თავის თავში ჩაკეტილები, ღმერთს ვერ შეუერთდნენ. Anu, ზვიადი რო ღმერთთან ყოფილიყო შეერთებული, იმას ვერ მოკ ხელს ვერ დაადებდნენ რა. Აი ხო გეუბნებით რა, ხელს ვერ დაადებდნენ, მაგრამ ზვიადი არ იყო ღმერთთან შეერთებული. ზვიადი როგორც გითხრათ, მე ალბათ მაგასაკის ხალხს ვისაც ხედავ, ყველა შეპყრობილია ძალაუფლების მოყვარეობით. Ეს პლუტონის გავლენა არის, პლუტონი არის მაგათი გენერაციის მართველი და სავარაუდოდ არ ჩამიხედი ახლა მაგათ პლუტონში, რომელ ალბათ მორიელშია, ან შეიძლება მორიელში არ არის, მაგრამ ერთსკულში შეიძლება იყოს მათი პლუტონი და ეს პლუტონი კიდე 20 წელიწადი რჩება ერთ ადგილ ერთ ზოდიაქოს ნიშანში და მათი გავლენა აქვს ყველას, ვინც მაგასაკში იყვნენ. Ai მაგალითად მამაჩემის ასაკშიც ვინც იყვნენ, იმათაც თავის განდიდების მანიით არიან შეპყრობილი. Მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრ ამაში უნდა იყოთ ჩახედული. Ასტროლოგია ესე რომ მოიშინეს ღდლებმა იმაში ნაგავში, ხო? Ასტროლოგია იმდენ რაღაცას გიმხელს ადამიანზე და იმდენ საიდუმლო კუნჭულში ჩაგახედებს მისაში, რომ ეს პირდაპირ გაშიშლებული ხარ სხვის წინაშე შენ, ანუ ვერ დამალავ ვერაფერს. ამიტომ ასტროლოგია აუცილებელია. ეხა სვეტი ცხოველში რომ ეს არის ზოდიაქოს 12 ნიშანი აღწერილი, ეგ ახლა ტყუილა არის დახატული თქვენი აზრით და ეს რომ ხატებთან შორის არის მოთავსებული, ხო მიხვდით რომ მნიშვნელოვანი რაღაც იყო, ხო და ამას მთელი სხვათა შორის მეფეები ძალიან კარგად იყენებდნენ ამ სიტუაციას, ანუ ასტროლოგიას. ზვიადი არ იყო ძალაუფლების კაცი, პირიქით ებრძოდა ყველა ბოროტებას პირველ რიგში საპატრიარქოს. Რა თქმა უნდა ებრძოდა საპატრიარქოს და ასეთ იმას, მაგრამ ძალაუფლების კაცი იყო, ანუ ადამიანს ეტყობა, როცა ძალაუფლების მოყვარული არის.
Ეხლა ცუდი კი არ მინდა ვინმეზე ვთქვა, მაგრამ ფაქტის სახეზეა რა, საქმენი გამხელენო და აშკარაა რომ მოკლეს და როცა მოკლეს ადამიანი რომელსაც გაწმენდილი ხარ და უფლისნებაზე დადიხარ შენ უფალი არავის არ მისცემ შენ სავს არავის და არავის აი როგორ გითხრათ რა რომ ძგესროლონ ეს ტყვია ჰაერში დაიფშვნება ხდები აი ეგ არის რა რო რწმენა რწმენა საჭირო საპატრიარქოს ებრძოდა ზვიადი ილიას საპატრიარქოს მეც ვებრძი აგერ ეხა მე რა ვითომ ხალხს არ მოუწოდებ რომ შევიკრიბოთ და მაგიტომ არაფერს არ მიშვებიან მაგრამ საპატრიარქოს ჩემს გარდა კიდე რამდენი ებრძვის და კიდე რამდენი მაგრამ გითხრათ რა საპატრიარქო არაფერ შუაში არ არის ეგ არის მასონთა სამყაროს ერთ-ერთი კლანჭი რომელიც უბრალოდ კლანჭია და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის მასონები რომლებიც მის უკან დგანან და იმათ სახეს არც არ ხედავთ და მათი სახელი არც არ გესმით ეგ არის თორე თქვენ რა გონიათ საპატრიარქო უშიშროება პოლიტიკოსები მაგათი ცუციკები არიან ყველა და მაგათ ზეგავლენ. ეხა ზოგიერთი გაუცნობიერებლად შევიდა ხელი მოუწერა, ზოგიერთი გაცნობიერებულად, ზოგიერთი მომღერალი მაგალითად როგორც ერთ თუმცა ბუზალაძეც გაცნობიერებულად მიყიდა მათ სული და ეხა ვინც გაცნობიერებულად მიყიდა სული და ვინც არ მიყიდა გაცნობიერებულად ხო განსხვავებაა ამაში, მაგრამ ფაქტის სახეზეა რომ სულ ყველა მისი მონა არის და ყველა ელის ვინც გაუცნობიერებლად შევიდა მან ყველა ხსნასელის და ეს მხსნელი კიდე ვინ უნდა იყოს ხო გამჭვირვალე ადამიანი რომელიც მიახსენებს ქრისტეს ცნობიერებას აი ეს უნდა იყოს თქვენ არ გეგონოთ რომ ქრისტე ჩამოვა და მასონებს ეგ მოუვლის არა მეგობრებო ქრისტე თქვენ გელოდებათ ჩვენ გველოდება ქრისტე ჩვენი გასაკეთებელია ქრისტეს გასაკეთებელი არ არის ქრისტემ თავის საქმე გააკეთა აქ რო იყო დაგვიტოვა ჩვენ სიტყვა და აწი გვითხრა რა რომ თქვენ მოუარეთ თქვენ თავებსო გახდით ჩემნაირებიო და თქვენ ვინ მიგასუნინებთ იქ ჯვარცმაზე ყოველას ვეუბნები რა ახლა რა უმალ დაიმალებით სადღაცა ოთახში ვიდრე ჯვარცმაზე წახვალთ არ ამგონია რომ ეგეთი ხალხი იყოთ აქ ვინც მისმენთ იმიტომ რომ ეგეთი ხალხი რო იყოთ აქ ხო ბევრი რაღაც მოხდებოდა და შეიცვლებოდა საქართველოში არ თქვენ ხართ უბრალოდ პასიური მსმენელები მართალი აი მართალი არაფერს არ აკეთებთ არც ერთი საქმე მითხარით თქვენი საქმენი რა გააკეთეთ მარტო იმის გარდა რომ მოისმინეთ რომ ილია არის საპატრიარქო არის მასონების ზეგავლენის ქვეშ და არავინ არაფერი არ გააკეთეთ არავინ არა აბსოლუტურად ერთი არის წამალაიზე მიაკითხა იქ დაინტერესებულმა პირმა და გამოკითხა და ხმამაღლა საუბრობს რომ ესე და ესე იყო რაც იყო მაგრამ რა დამეიცვლება არაფერი არ იცვლება ამიტომ იოანე ხმაურობ დედი ამიტომ სანამ ჩვენ ვიქნებით ესე პასიურ მდგომარეობაში არაფერი არ შეიცვლება მომწერეთ მეგობრებო რამდენს გსურთ ანუ დროულად მომწერეთ რა იმიტომ რომ დღე-დღეზე უნდა შევიტანო განცხადება საჯარო ბიბლიოთეკაში რომ რამდენი ვიქნებით და რა მოგივიდა მაჩვენა არ მოიკიდო ხელი კარგი მეგობრებო უნდა წავიდე